PMG. Ჩვენს ეთერში ინფრასტრუქტურის მშენებელთა ასოციაციის მორიგი რუბრიკის დროა, რომელსაც მისი წამყვანი ანანო გომართელი გაუძღობა და წარმოგვიდგენს სტუმარსაც ანანო შუადღემ შვიდობის ისმის. მოგესალმებით. მოგესალმებით. დაგიბრუნდით ისევ ჩვენი ახალი რუბრიკით, როგორც დაგპირდით. ვისაუბრებთ იმ ყველაფერზე, რასაც ჩვენს ქვეყანაში მიმდინარე ინფრასტრუქტურულ პროექტებს უკავშირდება. დღეს არა მარტო ამ სფეროთი დაინტერესებული მაყურებლისთვის, არამედ ყველასთვის, ვისაც აინტერესებთ თუ რა პროექტები ხორციელდება ქვეყანაში, ძალიან საინტერესო სტუმარი ყავს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი ზურაბ ალავიძე. მოგესალმებით ბატონ ზურაბ, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მოგესალმებით ანანო, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. მადლობთ. აი, მინდა გითხოთ ასეთი რამ, გასული წელი რომ შევაჯამოთ, რადგან თქვენი გუნდის მოსვლიდან დაახლოებით 1 წელიწადზე მეტი არის გასული, რა პროექტები განხორციელდა მნიშვნელოვანი 2017 წელს? 2017 წელი რო შევაჯამოთ, საკმაოდ წარმატებული წელი ჰქონდა. ციფრებში რო გადავიყვანოთ, ჩვენი ბიუჯეტის შესრულებამ შეადგინა 1,355 მილიონი ლარი. ასეთი 210 მილიონით გადავაჭარბეთ დაახლოებით თავდაპირველი ბიუჯეტი, რაც ჰქონდა 2017 წლის დაგეგმილი. საკმაოდ მასშტაბური სამუშაოები განვახორციელეთ. ჯამში სამინისტროს დაქვემდებარებულმა სტრუქტურებმა და ასევე მუნიციპალიტეტებმა რეფონდების მეშვეობით ის პროექტები, რასაც ჩვენ მონიტორინგს უწევთ, შეადგინა. ჯამში 955 პროექტი განხორციელდა. უამრავი მიმართულებით იყო ეს პროექტები. დაახლოებით 40 კილომეტრამდე ახალი გზა დაიგო, 200 კილომეტრ გზას რეაბილიტაცია ჩაუტარდა, 27 ხიდს ჩაუტარდა რეაბილიტაცია, 13 ახალი ხიდი აშენდა. საკმაოდ დატვირთული წელიწადი იყო. ეს ყველა მიმართულებით საგზაო დეპარტამენტის მიერ განხორციელებული პროექტებია. ეს არის მუნიციპალური განვითარების ფონდის მიერ განხორციელებული პროექტი, გაერთიანებული წყალმომარაგების მიერ განხორციელებული პროექტი, მყარი ნარჩენების კომპანიის მიერ განხორციელებული პროექტი და მუნიციპალიტეტების მიერ განხორციელებული პროექტი. ჩვენ რეკონს ვანაწილებთ მუნიციპალიტეტებში და შემდეგ მონიტორინგს უწევთ ამ პროექტებს და ერთობლიობაში მოცულობამ დაახლოებით რაოდენობამ 955 პროექტი შეადგინა. რაცაც საკმაოდ დატვირთული წელი გვაქვს. ყველაზე მთავარი რაც არის, ჩვენ მთელი წელიწადი 2017 წელი გამოვიყენეთ იმისთვის, რომ ოთხპუნქტიანი გეგმაში რაც გვაქვს ჩადებული, ძირითადი მაგისტრალები და მიმართულებები, ამის პროექტირებები მიმდინარეობდა. ანუ თქვენი სამინისტრო არის თავრობის ოთხპუნქტიანი გეგმის ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი, სივრცითი მოწყობის უშუალო განმახორციელებელი. აი, ამ მიმართულებით, როგორც ვიცით, 2017-დან 20 წლამდეა ძირითადად ეს 4 წელზე გაწერილი და აი, რას გეგმავთ მომავალში კონკრეტულად, აი, უშუალოდ იმ პროექტებზე რომ ისაუბროთ, რაც უახლოეს პერიოდში გაქვთ დაგეგმილი მაგალითად? ანუ 2017 წელი ჩვენ ჰქონდა ის დრო, რომ პროექტირებები გვეკეთებინა, პროექტები არ ჰქონდა ამ რაც გვაქვს დაგეგმილი ამ მიმართულებების. დაახლოებით 800 კილომეტრამდე ჯამში ცოტა მეტი გზის პროექტირებები მიმდინარეობდა. ეხაც მიმდინარეობს ამ წუთში. ჩვენ აპრილის ბოლოს უკვე დიდ ნაწილს მივიღებთ ამ პროექტების და მაისის ბოლოს და ჩაბარება მოხდება. დიახ, ჩაბარება და მაისის ბოლოს და ივნისის დასაწყისში დავიწყებთ უკვე სამშენებლო ტენდერებს. ჩამოვთვლი ამ გზებს, იმიტომ რომ ამ პროექტებს, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტებია ესენი. ეს არის რიკოტის ვიწყებთ მთლიანად, რიკოტი იქნება 4 ლოტად დაყופיლი. სავარაუდო ღირებულება მილიარდ დოლარს აჭარბებს ამ მონაკვეთის, 54 კილომეტრია. აქ გვაქვს 90-მდე ხიდი და ესტაკადა გვაქვს და 45 გვირაბია. საკმაოდ მნიშვნელოვანი მონაკვეთია. წელს, როგორც მოგახსენეთ, მაისის ბოლოს ივნისში დავიწყებთ სატენდერო პროცედურებს. წელს უნდა გვყავდეს უკვე სამშენებლო კომპანიები დაკონტრაქტებული. და დაახლოებით რამდენი წლიანი პროექტი იქნება? 2021 წელს ეს რიკოტის პროექტი უნდა დავასრულოთ. ასევე მნიშვნელოვანია მლეთა კობის ნაწილი, ქვეშეთი კობის მიმართულება. აქაც 25 კილომეტრამდე გზა გამოდის, 23 უფრო სწორედ დავაზუსტებ.
სადაც 9 კილომეტრამდე არის გვირაბი, სამანქანო გვირაბი. ესეთი დიდი გვირაბი საქართველოში არ გაგვიყვანი არასდროს. პირველად ვაკეთებთ ფაქტიურად ეს პროექტს, გას პროექტს. ეს პროექტიც 2021 წელს უნდა დავასრულოთ. ძალიან მნიშვნელოვანი, როგორც რიკოტის პროექტია, მნიშვნელოვანი და რიკოტის გარეშე ვერ შევკრავთ ფაქტიურად ჩვენი ინფრასტრუქტურის ხერხემალს. ანალოგიური დატვირთვის არის ეს ბლეთაკონკობის პროექტიც, რადგან ჩვენ დავდივართ გუდაურში, დავდივართ და ბევრი ტურისტები დადის გუდაურში და ეს თვალში საცემია, ამდენი მანქანები, სატვირთო მანქანები, ანუ სატვირთო მანქანები აუვლიან გვერდს იმგზას, რაც არსებობს და გავლიან გვირაბს. გუდაურის გზა, რა თქმა უნდა, კეთილმოწყობილი დარჩება, ჯვრის უღელტეხილსაც შევინახავთ ჩვეულებრივ, მაგრამ ეს ტრაფიკი და ეს ტრანზიტი, რაც ახლა ამ წუთში მიდის რუსეთის მიმართულებით, განიტვირთება, გუდაურში მხოლოდ ტურისტები ვიყავთ. რა კარგია, ძალიან მოხარული ვარ ამ ამბით. კიდევ მაინტერესებს, რამდენად მზად არის ბაზარი, ან სამშენებლო სექტორს გულისხმობ ამ გამოწვევების მისაღებად, საკმაოდ მასშტაბურ გეგმებს ანხორციელებთ და რა სიტყვით ამ სექტორს? რამოდენიმე პროექტს ვახსენებ კიდევ და შემდეგ გადავასხევთ ამ კითხვაზე. ამას გარდა ძალიან მნიშვნელოვანი პროექტები გვაქვს. ჩვენ ზოგადად ჩვენი მთავრობის პროგრამის ფარგლებში ფაქტიურად ორ მიზიდულობის ცენტრს ვქმნით. ეს არის თბილისი და ქუთაისი, საიდანაც ტურისტებმა უნდა შეძლონ 2 საათის განმავლობაში, მაქსიმუმ 2 საათ ნახევრის განმავლობაში ნებისმიერ ყველა ჩვენ რა ბევრი საკმაოდ საინტერესო ტურისტული ადგილები გვაქვს და ყველა ამ ადგილს რომ 2-2 საათ ნახევარში კომფორტული და უსაფრთხო გზით მიაღწიონ. თბილისიდან და ქუთაისიდან. თბილისიდან ეს არის გუდაურის მიმართულება, ეს არის კახეთის მიმართულება, ეს არის წითელი ხიდი, სადახლო, მარნეული, დმანისი, ბორნისია ეს მიმართულებები. ამიტომ ყველა ამ პროექტებს ვიწყებთ წელს, უბრალოდ კახეთის მიმართულებით და წითელი ხიდის და სადახლოს მიმართულებით ცოტა მოგვიანებით გამოვაცხადებთ სატენდერო, დავიწყებთ სატენდერო პროცედურებს, უფრო ალბათ ზაფხულის პერიოდში იქნება. პროექტები უწევს, პროექტების მოტანა უწევს ამ პერიოდში, როგორც კი პროექტები გვექნება, დეტალური პროექტები ესევე დავიწყებთ იქაც მუშაობას. ასევე მნიშვნელოვანია მთის გზები, რასაც ვაკეთებთ ფაქტიურად. აი ძალიან მალე დავიწყებთ რაჭის მიმართულებით გზას, გავხსნით ამ მიმართულებასაც. ასევე წელს ვიწყებთ უკვე პირველად სამუშაოებს ბაღდადიდან აბასთუმნის მიმართულებით. ასევე წელსვე დაიწყება მუშაობა მთის გზაზე თუშეთის მიმართულებით და პასბეგიდან, ანუ იკვრება ეს მთის გზა. პროექტებს ვიღებთ აქ ნაწილ-ნაწილ და როგორც კი შემოგვდის ეს პროექტები, ასევე ვიწყებთ სატენდერო პროცედურებს. უმნიშვნელოვანესი გზები, ასევე ვიწყებთ ხულოზარზმას, იქ უკვე კონტრაქტორი გვეყოლება ხელს, მოაწერთ კონტრაქტზე დაახლოებით 2 კვირის განმავლობაში. წელს ეს გზაც დაიწყება. ანუ ის გეგმები, რაც ქონდა გაცხადებული, წელს ფაქტიურად კონტრაქტორები დაახლოებით 70%-ზე ამ ჩვენი გეგმის კონტრაქტორები უკვე მშენებლები უნდა ყავდეს. და დანარჩენი 30% მომავალი წლის პირველ კვარტალში დავასრულებთ ესეთი გეგმა გვაქვს ყოველ შემთხვევაში. მაგრამ მუშაობს სრული დატვირთვით და დედლაინი, ესე ვთქვათ, ბოლოვა და ამისი რომ 21 წელს დავასრულებთ ამას, ეს არ გადაიდება. ყველაზე დროში, ყველაზე ტევადი პროექტები არის ეს ქვეშეთი კობის გვირაბი და რიკოტის უღელტეხილი. ამას 21 წელს დავამთავრებთ ლიანა და დანარჩენი პროექტებიც, რაც უკვე შიგნით გვაქვს, 19-20-21 წლის განმავლობაში ყველა ეს პროექტი დასრულდება. წყალმომარაგების მიმართულებითაც ბევრი პროექტები გვაქვს ძალიან. წელს მარნეულს დავიწყებთ აუცილებლად. ესეც საკმაოდ მნიშვნელოვანი კომპონენტია. მარნეულის წყალმომარაგება შარშან უნდა დაგვეწყო, მაგრამ იქ პროექტმა დამატება მოითხოვა, გარკვეულ და მოდიფიკაცია მოითხოვა, ამიტომ შევცვალეთ და თავიდან გამოვაცხადეთ ტენდერი და წელს და ეს შეცვლილი პროექტი გვექნება ალბათ ივნისში და წელს ამ ტენდერსაც გამოვაცხადებთ. იქაც გვეყოლება, ფიქრობთ რომ იქაც გვეყოლება კონტრაქტორი. ფოთში კანალიზაციის სისტემის მშენებლობა დავიწყეთ, იქ ყავს უკვე კონტრაქტორი. ზუგდიდში ბევრი პროექტები მიმდინარეობს ამ მიმართულებით, ზუგდიდსა და ჯვარში. აბაშის წყალმომარაგებაც, ცენტრალური მაგისტრალი სრულდება, ასე რომ წყალმომარაგების მიმართულებითაც სრული დატვირთვით მუშაობთ. წელს ეწყება ქუთაისში ახალი ნაგავსაყრელის მშენებლობა, რომელიც ევროპული სტანდარტებით კეთდება და სრული სტანდარტები იქნება დაცული იმისთვის, რომ ის მდგომარეობა აღარ კონდეს, რაც ძველ ნაგავსაყრელებზე გვაქვს. ეს პროექტიც ძალიან მნიშვნელოვანია. ეს არის ის ძირითადი მიმართულებები, რასაც წელს დავიწყებთ. წელს ბიუჯეტი გვაქვს
მილიარდ 815 მილიონი ჯერ 2017 წელს რაც შევასრულეთ. ესეთი შესრულებაც ეს სამინისტრო, ჩვენი სამინისტრო რაც არსებობს ისტორიაში აყოფილა და 500 მილიონით მეტი გვაქვს ფაქტიურად წელს დაგეგმილი უნიშნელოვანესი ციფრია. საკმაოდ მნიშვნელოვანი. დიდია გამოწვევებიც დიდი გვაქვს და მართლა სრული დატვირთვით მუშაობთ 24 საათის რეჟიმში, რომ არ არის მარტივი ამხელა სამუშაოების შესრულება, ამდენი ამხელა რესურსების დახარჯვა, სწორედ ისე რომ ჩვენ ხარისხიანი ეგზამენი ვიღოთ. დიდი ინფრასტრუქტურულ პროექტებში ყოველთვის არის პრობლემები, არ არსებობს იქ რომ სუსტად როგორც დაგეგმილი გაქვს ისე წახვიდე, უზარმაზარი პროექტებია ეს პროექტები, არ არის მარტივი განსახორციელებელი, მაგრამ ჩვენ ამისთვის მზად ვართ. არ გვეზარება, მუშაობთ სრული დატვირთვით. თქვენი კითხეთ რა შეიძლება თვითონ ბაზარს, ანუ რამდენად ბაზარი რამდენად მზად არის? ბაზართან თვითონ სამშენებლო სექტორთანაც ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ. თანამშრომლობთ უშუალოდ როგორც კომპანიებთან, ძალიან კარგი ურთიერთობა და თანამშრომლობა გვაქვს თვითონ მშენებლობის ასოციაციასთან. ბევრ რამეს მივახციეთ ერთად. ჩვენ ფაქტიურად ის მოთხოვნები და რეკომენდაციები, რაც მშენებლებს ჰქონდათ იმისთვის, რომ გაგვემარტივებინა მუშაობა ბაზარზე, მეტი ხარისხი მიგვეღო და თვითონ სამშენებლო სექტორი, რომელიც ეხლაც ძალიან ცუდ მდგომარეობაშია და ფაქტიურად 2017 წელს გაკოტრებული იყო მთლიანად, წამოიწია მიმართულებამაც, მუშაობთ ძალიან ინტენსიურად. როგითრათ რომ პრობლემები არ გვაქვს, თქო ვერ ვიტყვი ამას, გვაქვს პრობლემები ბაზარს, არ გვაქვს პრობლემები. გამოსწორების გზები არის საკმაოდ დიდი გამოცდილება აკრიფეს უკვე ჩვენმა ადგილობრივმა სამშენებლო კომპანიებმა. დიდ ტენდერებში, დიდ სამშენებლო ტენდერებში ისინი გამოცდილებიდან გამომდინარე ვერ იღებენ მონაწილეობას, იმიტომ რომ კონკრეტული წესებით ცხადდება ეს ტენდერები, ეგ საერთაშორისო დაფინანსებით არის და საერთაშორისო ბანკები და მათი ტექნიკური ჯგუფები ძალიან ჩართულები არიან ამ მიმართულებით. ერთობლივად ვახორციელებთ ფაქტიურად ამას. თითქმის ყველა წინადადების შეთანხმება გვიწევს ბანკებთან, სანამ უშუალოდ მშენებლობას დავიწყებთ. ძალიან დიდი ბიუროკრატია არის, ბევრი მუშაობა ჭირდება, დამერწმუნეთ რომ სწორედ მივიდეთ და დროზე დავიწყოთ ეს პროექტები. და თუმცა ალბათ ყველაფერი გამოვა, როცა ამხელა მონდომება არის და ძალისხმევა იდება. რა თქმა უნდა, ყოველ შემთხვევაში ის რომ რამეს ვერ ვაკეთებდით, 2017 წელი სერიოზული გამოწვევა იყო, მაგრამ კარგად გაუკლავდით. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო როგორც ყველა მშენებელს, ისინი გვერდში გვედნენ, როგორც ჩვენ ვედექით მათ გვერდში, ასევე თითოეულ ჩვენ თანამშრომელს, ჩვენ სტრუქტურებში საკმაოდ პროფესიონალი კადრები მუშაობენ. გადინებაც ბევრი გვაქვს სამწუხაროდ, იმიტომ რომ მაგრამ ვცდილობთ რომ კარგი ის არის რომ კადრების სამჭედლოა და იზრდებიან კადრები და შემდეგ კერძო სექტორში გადადიან და კარგია ეს ყველაფერი, ბევრი ახალგაზრდა მუშაობს და კარგი მიმართულებით მიდიოდა. დიდი მადლობა ბატონო, რა ის არ არის რომ გვეშინოდეს რამის, არაფრის არ გვეშინია, ყველაფერს ეს გეგმები რაც გვაქვს, ერთად გავაკეთებთ, ერთად გავიტანთ. გამოწვევები გვაქვს, მაგრამ ამას გადავახოთ. წარმატებებს გისურვებთ, საკმაოდ საინტერესო გეგმები გაქვთ, სამწუხაროდ ერთ ეთერში ამ ყველაფერს ვერ ჩავატევთ, თუმცა იმედი მაქვს რომ კიდევ შევძლებთ და გვექნება საშუალება რომ ჩვენი სტუმარი იყოთ თქვენ და თქვენი უწყების სხვა წარმომადგენლები. დიდ მადლობას მოგახსენებთ სტუმრობისთვის და ბრუნდები ბექას. მადლობა ანანოს და ინფრასტრუქტურის მშენებელთა ასოციაციას რუბრიკისთვის. მადლობა მისტუმა ზურაბ ალაუდიძეს, ჩვენ მშვიდობებით ანანო გომართელ.